მოუწყებლის შესახებ კანონ პროექტთან დაკავშირებით პარლამენტის თავმჯდომარე მედია ორგანიზაციების წარმომადგენლებს ხვდება. როგორც ცნობილია, ირაკლი კობახიძეს მოუწყებლის შესახებ კანონ პროექტის საკითხზე შეხვედრის წინადადებით რამდენიმე დღის წინ მედია ორგანიზაციების წარმომადგენლებმა მიმართეს. ისინი მიიჩნევენ, რომ უმრავლესობამ პრეზიდენტის ვეტო არ უნდა დაძლიოს. სპეციალურ განცხადებას ხელს 52 მედია ორგანიზაცია აწერს. ამ დოზით საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის რეკლამის უფლების მიცემა, რა დოზითაც ეს კანონპროექტი აძლევს, ძალიან ცუდი იქნება კომერციული მაუწყებლებისთვის, შეიძლება ფატალურიც აღმოჩნდეს. ამ ცვლილებებით ის იღებს ძალიან დიდ უფლებებს, რითიც ბევრწილად უთანავდება კომერციულ მაუწყებლებს. და მე მინდა, რომ ეს დავანახოთ ჩვენ უმრავლესობის წევრებს. მედი მაქვს ამ შესაძლებლობა მოგვეცემა. ერთო მედიებისთვის მიუღებელია, რა თქმა უნდა, კომერციული რეკლამის და სპონსორობის ნაწილი. გვაქვს შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარესთან. ჩვენ ძალიან საინტერესო არის მისი პირადი პოზიცია ამ კანონთან დაკავშირებით, თუმცა ვიცით, რომ მანამდე მხარდამჭერებს შორის იყო. მიზანი გვაქვს, რომ გავაცნოთ ჩვენი არგუმენტები და გვგონია, რომ ბატონ ირაკლი დაფიქრდება და გადაიფიქრებს ამ კანონის მხარდაჭერას.